ჯორჯო კიელინი, პასი კულუშევსკის და შეიძლება აქ ანგარიშიც გაიხსნას და 1-0. დეიან კულუშევსკიმ დააწინაურა ტურინის იუვენტუსი მეორე წუთზე. კი ბატონო, მეორე წუთზე სულ რაღაც 85 წამის შემდგომ მატჩის სტარტიდან დეიან კულუშევსკიმ გაიყვანა წინ იუვე. 85 წამი დაჭირდა იუვეს გოლის გასატანად. აი ასე დაიწყო ტურინის იუვენტუსმა, ჯერ მორატა იყო ძალიან კარგი, თუმცა საჯმა არ ჩასტვინა და სწორადაც მოიქცა ჯორჯო კიელინის საგოლე გადაცემა და დეიან კულუშევსკის გოლი. და არ შეიძლება ანდრო არ აღნიშნოთ ცენტრალური მცველის ძალიან ცუდი თამაში, თუ არ ვცდები ეს მოთამაშე იყო მატია ბანი, რომელიც ეგრევე ავარდა კულუშევსკიზე და ერთი მოძრაობით მოუტეხა იქ დეიანმა თავის ვიზიტშიც, მაგრამ თამაშობდა რაზე ალაპარაკე. კულუშევსკი გაუგდო მორატას, 1-1-ზე გადის ალვარო და 2-0. გოლების გასატანად არის დაბადებული ალვარო მორატა. კულუშევსკის საგოლე გადაცემა, მორატას გოლი და შვედს უკვე აქტივში აქვს 1 გოლი და 1 ასისტი. 24 წუთი გავიდა ჩვენი თამაშის 2-0 იუვე მარტივად ამარცხებს ჯერჯერობით ჯენოას. კულუშევსკიმ რა პასი დადო ერთი შეხებით. არც კი გაუხედავს შვედს. მორატამაც კარგად წაიკითხა ეს ყველაფერი, სისტრაფეში კარგად აყვა კულუშევსკის და პირისპირ გასულ მეკარესთან აღარ გასჭიროებია გოლის გატანა. ალვარო მორატას არ და ჩელსიში მაგრა უჭირდა მე მახსოვს. ვესლისთვის სასტარტო შემადგენლობაში თავის დამკვიდრება. ნამდვილად თან კვადრატული ასაკშია. ჩაწოდება საჯარიმოს ჩიბორა 2-1. 2-1 ჩიბორა მანგარიშის ხვაობა შეამცირა. პირველი ტაიმის 22 წუთია ჯერ და 3 გოლი უკვე ვნახეთ. ასე გამოიჩინა თავი ჯენუას გერმანელმა გარემარბმა. რა მაგარი დარტყმული შეასრულა ჩიბორამ. დაბალ კუთხეში გაუშვა ეს ბურთი. არანაირი თამაშგარეშე შევაქოთ ჯანლუიჯი ბუფონი, რომელმაც ცოტათი წაკრა მაინც. კი ბატონო. ხელი ბურთს, როგორც მე მომეჩვენა. ნარფთული იყო ამ ბურთის აღება, ძლიერი დარტყმული გამოვიდა ჩიბორას. კი, წაკრა თითი ნამდვილად. ანუ ვერ აიღო და ვერ უშველა იუვეს. რა უხოლიანი მატჩი გამოგდის ნაპოლი ემპოლის არ იყოს? იქაც ისევ ჯენოა არის ბურთი ჯილიონე. ჩაწოდება საჯარიმოში ვერ დაარტყეს. აქედან შეიძლება დარტყმა და მშვენიერი გოლი. 2-2 ანგარიში გათანაბრდა და დაისაჯა იუვე. დაისაჯა იუვენტუსი, არ ვერ გაიტანა იუვე მესამე გოლი. მელეგონი გოლის ავტორი. ულამაზესი ბურთი ანგარიში თანაბარია 2-2. რა გოლი გაიტანა. ულამაზესი მანამდე ქონდა მცდელობა ასევე მარკო პიაცას შორიდან და ახლა უკვე მელეგონის გამოუვიდა გოლის გატანა. ანუ ცხრიანში გაუშვა ბურთი. ჯენოას ნახევარმცველმა ულამაზესი შესრულება. ბუფონმა მაინც წაკრა ხელები ბურთს, მაგრამ არ გამოუვიდა აქ ტურინელების გადარჩენა. ძალიან ტრიალდა ცდილობს პასის გაკეთებას, გამოუვიდა ალვარო მორატა. ჩაწოდება ვერ დაარტყეს, კარში ახლა გადაარტყეს და 3-2. იუვენტუსი მაინც დაწინაურდა და რაფიამ სადებიუტო შეხვედრაში სადებიუტო გოლი გაიტანა. კი ბატონო, ტუნისელმა ფეხბურთელმა წინ გაიყვანა იუვე კიდევ ერთხელ. 105 წუთზე ზებრები მაინც იგებენ. ესეც ჰამზა რაფია. 21 წლის ტუნისელი ნახევარმცველი. პირველ სტაზე არ გამოუვიდა, გამოუვიდა მეორე სტაზე.